საქმიანებით დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა უნდა მოგიყვეთ ადამიანზე ბევრი პროფესიით. ესე იგი, ჟურნალისტი, სპორტსმენი და თუ აღვწდები კალათბურთელი, ფოტოგრაფი და კიდევ ბევრი რამ, რომელზედაც ცალკე მანანა მანჯგალაძე და ცალკე თავად გმირიც მოგვიყვება. ხო, აქვე არ დამავიწყდეს ყველაზე გემრიელი სამწოდეს ონორეს მფლობელიც გახლავთ ჩვენი დღევანდელი საქმიანების გმირი. მოკლედ საუბარი არის ალექსანდრე დავითაშვილზე და თან ბაგრატიონზე. მანანა მანჯგალაძე უფრო მეც მოგვიყვება ახლა საქმიანების გმირზე. მანანა უკვე შემოგვერთდა სტუდიაში, დილომშვიდობისა. დილომშვიდობის, მე როგორც ვხდები ონორესში მწვადი თქვენ გასინჯული გაქვთ. ბატონ გიორგი თქვენ? არა. ესე იგი სიამოვნება წინ გაქვთ. არამარტო მწვადის, არამედ ქაბაბისაც. მაგრამ გიორგის ესეთ თემები უყარს განსაკუთრებით, იმიტომ რაღაცა სხვა მასშტაბებზე როცა გადის ადამიანების ჯგუფი, ბიზნესი მით უმეტეს. კი, სამწვადეა, მაგრამ აღარ არის მარტო სამწვადე, იმიტომ რომ თუ არსებობს მაგალითად იუსტიციის სახსო ხო ამოთ, ხო ერთი ფანჯრის პრინციპი, ხო, ბევრ ამას ვაკეთებ. აქაც ონორეს კარს თუ შეახებ, რამდენიმე ბიზნესი დაგხვდება და საერთოდ არის გარემო, სადაც შედიხარ და შეიძლება მთელი დღე და ღამე გაატარო და სახლში წახვიდე მარტო დასაძინებლად. ბიზნესი დაგხვდება რას ნიშნავს? ეხა რას ნიშნავს? მიდიხარ რესტორანში, ხო? ან მიდიხარ დილით სასაუზმოდ. შემდეგ გადიხარ მეორე სართულზე, სადაც ხვდება სამუშაო გარემო, იღებ შენთვის მარტო. კი ბატონო, ჯდები და მუშაობ. გაქვს სამუშაო შეხვედრა, ჩამოდიხარ ონორეში, იღებ ლანჩს, ან სადილად ჯდებით, ან შენი სამუშაო შეხვედრაც გაქვს. ადიხარ შემდეგ ისე აგძელებ მუშაობას, თავდება მუშაობა, გინდა ცოტა გართობა, გინდა ყავის დალევა, გინდა ასე ჩამოდიხარ, ან ბარში ჩადიხარ, ან კაფეში გადიხარ, ხო? ანუ თავარია შეაღო კარი და შეხვიდე იქ და ნუ დანარჩენი უკვე იქიდან აღარ გამოგიშვება და რას თავარია 2020 წელს დაწყებული ბიზნესი, რომელიც ძალიან ისეთ კრიტიკულ და ძალიან რისკიან პერიოდში დაიწყო და მათ ზუსტად ამ პერიოდსაც დაამთხიეს და არც დაიხურდა და პირიქით, ასე რომ ვთქვათ, როგორც იტყვიან ხოლმე თვითონ მოიხოდნენ, ხო? ეს იყო ზუსტად აი ეს პანდემიის პერიოდი, გადაიტანეს ეს პანდემია, აი ეს რისკის ყველაზე ისეთი მთავარი და ძალიან გამოწვევი პერიოდი და საკმაოდ სიმყარად დადგნენ ფეხზე, მათი ბიზნესი გაფართოვდა კიდევაც და უფრო მეტიც ონორე თავისი მთლიანი ასეთი პაკეტით გადის უკვე უცხოეთში. ექსპორტზე. სად, როდის, როგორ და ასე შემდეგ მივიღე ძალიან ბიზნესური პასუხი დაელოდეთ მოვლენების განვითარებას. ჩვენმა ჟურნალისტმა ალექსანდრე დავითაშვილი ბაგრატიონმა ესეთ ბიზნესური პასუხების გაცემაც ისწავლა უკვე და მითხრა რომ დაელოდეთ მოვლენების განვითარებას, პირველები იქნებით, ვინც ამის შესახებ გაიგებ და ძალიან მაინტერესებთ, რომელი იქნება ეს ქვეყანა, სადაც ონორე თავისი ბიზნესით შევა. პრინციპში ალექსანდრესგან, სანდროსგან ეს ესეთი თქვათ მრავალფეროვნება გასაკვირი არ არის ბიზნესში, იმიტომ რომ თვითონაც ძალიან ისეთია, ჩამოთვალე კიდევაც სპორტით იყო გატაცებული და მისდევდა და ტრავმა რომ არა ალბათ გაყვებოდა, ამას შემდეგ ჟურნალისტიკა აირჩია. შემდეგ როცა მიხვდა რომ ჟურნალისტიკიდან შეიძლება თქვათ ისეთი შემოსავალი არ ქონოდა და ფოტოაპარატი დაიჭირა ხელში და უკვე ყველა ისეთ აქტიურ ადგილას ნახავდი მას, მაგრამ ამის შემდეგ ეს ფოტოაპარატი სხვა შემოსავლის წყაროდ აქცია, როდესაც მან ფოტოების გადაღება დაიწყო, აი იმის და პრაქტიკულად 3000-ზე მეტი სახლი და ბინა გადაღებული და ესეც ერთგვარი მისი პროფესიული განხრა არის, იმიტომ რომ დიზაინის, არქიტექტურის გადაღებას, ინტერიერის და ექსტერიერის გადაღებას კიდე სხვა ცოდნა ჭირდება. სხვა შეიძლება შეგვიყვეთ ჩვენი ორი გმირი შეკვთა, საქმიანის ორი გმირი შეკვთა გადაღების დროს, თვითონ დღევანდელი გადაცემის გმირი და ჩვენი წინა გადაცემების გმირი ნიკალეკვეიშვილი არქიტექტორი, სხვათაშორის ის სახლი, რომელიც ჩვენ სიუჟეტში წარვადგინეთ, ცოტა ხნის წინ ძალიან მნიშვნელოვან არქიტექტურულ კონკურსზე იქნა წარდგენილი ნიკალეკვეიშვილის და ძალიან მიხარია, რომ ეს ორი ახალგაზრდა ერთმანეთანაც არის დაკავშირებული და რაც თავია ძალიან საინტერესო იქნება, როგორ იქნება ამ ამბის გაგრძელება. რაღაცას მეკითხებოდი. არა, სხვა ხედვაც აქვს თქო ალექსანდრეს ფოტოგრაფიის ნაწილში და ძალიან ხშირად ხვდებიან სანდროს მშრალ ხედზე, იმიტომ რომ მისი ერთ-ერთი გატაცება არის ეს ზენიტი, ძველი აპარატები, ხო, სადაც იქ იძენს ის. სხვათაშორის ძალიან საინტერესოა აი ის დიზაინი, რომელიც არჩეული აქვს მათ და ის მარკეტინგული ხედვა, რომელიც აქვს, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ ნახავ მის ფოტოებში ისეც, რომელიც არის გადაპრანჭული, გალამაზებული, შელამაზებული. პრინციპში მენიუც, რომელიც გვხვდება ჩვენ,
ხო ფოტოებში, რომელსაც ვნახულობ. ზუსტად ისევე მოდის შენამდე, როგორც მომხმარებლამდე, უკვე რესტორანში, უფრო სამწვადეში მისულს. Და რაც თავარია, ძალიან ესეთი კარგი ადამიანის, კარგი გურმანის სახელი ქვია, ონორე და სხვათა შორის თავიდან, როგორც ამბობენ, ისეთ ხალისობით დაიწყეს თბილისში, რომ გაივლი ბევრი ისე ლაპონჩიკი, ლა რაღაცა ესეთ ისინი ხო გვაქვს. ხო და აქედან წამოვიდნენ და საბოლოო ჯამში ესეთი ონორე დე ბალზაკის სახელობის სამწვადეც კი გაჩნდა თბილისში. ახოთ სიუჟეტი, რომელიც ეძღვნება სანდრო ბაგრატიონ-დავითაშვილს და მის მრავალმხრივობას, მრავალი მიმართულებით აქტივობებს. ძნელად წარმოიდგინდა პატივცემული ონორე დე ბალზაკი, რომ შორეულ საქართველოში, შორეულ 21 საუკუნეში ტრადიციული ქართული სამწვადი მისი სახელობის იქნებოდა. თუმცა მე ვარ მშიერი და არაფერ შეუძლია ჩემი მათის დაოკება, ამ სიტყვების ავტორი სმაჭამის მოყვარულობისგან შორს არ არის. მაგრამ ინსპირაცია მაინც წარმოიდგინეთ და ვაკიდან წამოვიდა. თავიდან მაიმუნობდით, შაყიროვდით ვაკის დაწესებულებებზე. მსგავს ტიპის. ლა და ასე შე. ხო, ყველა რო ლ და ლა არტიკლით არის. ხო და. მეთქი მოდი და სამწვადეს დავარქვათ ფრანგული სახელი და. ცოტა რო ვიფიქრეთ, აღმოჩნდა რომ ონორე დე ბალზაკიც შორს არ არის სამწვადისგან, იმიტომ რომ ძალიან უყვარდა ჭამას, მა, ქალები, ყავა და ასე დაერქვა ონორე. ჩვენს პროფესიაში ყველა იცნობს, ეკრანიდანაც ახსოვთ, როცა რუსთავი ორზე დილაობით ინტერნეტ სიახლეებზე საუბრობდა. იყო პირველი არხი, რადიო, იცნობენ გადაღებებიდან ფოტოკამერით ხელში. და კიდევ ახლა უკვე თბილისში კარგად ცნობილი სამწვადე ონორეს დამფუძნებელია. აი ამ ეზოდან და დამხმარე შენობიდან დაიწყო 4 წლის წინ ონორეს ამბავი. მაშინ როცა ყველაფერი იხურებოდა. პანდემიის დროს მე და ჩემი პარტნიორი ბატონი გიორგი აზნიაშვილი ვეძებდით ადგილს, სადაც გავაკეთებდით პატარა ტეიქევეი თან წასაღებ სამწვადეს. ხო და ვიპოვეთ ეს პატარა მშენება, რომელიც ახლა დახურულია და ჯერჯერობით რეკონსტრუქციის ფარგლებში ისვენებს. პანდემია იყო მიზეზი, რის გამოც გავრისკეთ და ტეიქევეი რესტორნის იდეა გადავაკეთეთ ჩვეულებრივ დაინ-ინ, ანუ შესასვლელ დასაჯდომ რესტორანად. ერთ სივრცეში სხვადასხვა დანიშნულების დაწესებულებება მოიყარა თავი. დილით მიდიხარ კოვერკინგში მუშაობ, იღლები და ჩადიხარ ონორეში ყავაზე, ისევ მუშაობ, შეხვედრას გეკმავ ისევ ონორეში ლანჩზე. არც საჭმელზე გიწევს გარეთ გასვლა, საღამოსაც შეიძლება იყო კაფეში ან კლუბში დარჩე. თუ არსებობს ერთი ფანჯრი სისტემა, აქ ერთი კარი სისტემა მუშაობს. მთელი შენობა ვიქირავეთ, სხვადასხვა ობიექტები გავხსენით და ეს ყველაფერი მუშაობს. აპრილი კლუბია, ბარი, old boys-ი არის საერთო სამუშაო სივრცე და საოფისო სივრცეები და ონორე რესტორანი. როგორ მოვიდა აქამდე, უფრო სწორედ, როგორ დაიწყო ბიზნესი? ჯერ იყო სპორტი, კალათბურთი. დღეს რომ იწყებდეს, ისე სპორტს აირჩევდა. მერე იყო ჟურნალისტიკა, ფოტოგრაფია, მარკეტინგი, კულინარია, რესტორატორობა. ეს ყველაფერი ახლაც არსებობს, უბრალოდ პრიორიტეტები დაალაგდა ონორესთან ერთად. ყველა ცოდნა გამოვიყენეთ, მე და ჩემი პარტნიორმა ვამბობს. სულ თავიდან კი სპორტის ჩანაცვლება ტრამვამ გამოიწვია და ყველაფერი შეიცვალა. დედაჩემს შევაება, ადამიანი რომელსაც არ იცის რა უნდა, მიდის საქართველოს როგორც წესი ჟურნალისტიკაზე და მე ლელა რაღაც ეს თვალსაწიერი უფართოვდება და შეხედულებები უყალიბდება და რაღაცნაირად ნორმალურ წრესაც აგროვებს დაცნობები. ჩემ შემთხვევაში ეგრე იყო ზუსტად. ნორმალური წრე, რაღაცეების გაფართოება, რაღაცეებზე თვალისახელა. პირველი არხი, რადიო, ჟურნალი ანაბეჭდი, სხვადასხვა ჟურნალ-გაზეთები. ჟურნალისტის ხელფასზე არასაკმარისი რომ აღმოჩნდა, ფოტოკამერა აიღო ხელში. საერთაშორისო მედიასთან დაიწყო თანამშრომლობა. როიტერი, დეილი მეილი და როცა საგამოძიებო ჟურნალისტიკიდან აღებული ჰონორარი ხელში დაიჭირა, მიხვდა რომ პირველი ინვესტიციას ბიზნესისთვის უკვე ჰქონდა. ასე დაიწყო ონორე, განვითარებაც მოყვა. ერთმა ბიზნესმა მეორე თავისით მოიყვანა, ან მოიტანა. თავდაპირველად გასვლა დიდ სანაცნობოზე იყო. ძველი კლიენტები დღემდე დადიან, თუმცა ახლა უფრო მეტი უცხო სახეა, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი გამოვიდა. სხვებთან ერთად მანაც შეძლო თბილისის მარცხენა სანაპიროს ცოტათი გამოფხიზლება. მენიუ ისეთი გააკეთეს, რომ ბერს მოიყვანდა ონორემდე. პირველ რიგში მწვადი და სახლური სამზარეულო. მენიუ იყო თავიდან ძალიან პატარა, იყო რამდენიმე სახეობის ღორის წვადი. იყო ქაბაბი აზერბაიჯანული სტილის და კიდე რამდენიმე საყვარელი კერძი, რაც ჩვენი ბავშვობიდან, ოჯახებიდან, წარსულიდან რაც ყველა ადამიანს მოყვება. მაგალითად, შემწვარი კარტოფილი სახლურად, ბევრი კარაკით.
და ასე შევდეთ ტაფაზე, რა თქმა უნდა. აი იგი ყო ალბათ რომ ადამიანმა შეიყვარა ხაურობა ბავშვობას რომ ახსენებ და ბევრი რამე. ონორეს თავისი ნიშა აქვს, არა მარტო სამზარეულოს კუთხით, ინტერიერითაც. ლოფტი, ყველაფერი შესაბამისობაში, ავეჯი, ჭურჭელი. ზუსტად იციან ვინ არიან მათი მომხმარებლები. ყოველთვის უყვარდა ის სივრცე, სადაც ყველა გზნობდა თავს თანასწორად. ადამიანი რომელსაც არც ბევრი ფული აქვს და არც ძალიან ცოტა, რომ შეუძლია რომ კაფეში წავიდეს და ყავა დალიოს. ჩვენი ჩემი წრე, ჩემი მეგობრები რა. არა, საერთოდ საქართველოს ძალიან ძნელია რაღაცა ლაქშერი გახადო რა. ანუ ერთხელ ჩემი ჟურნალისტები მყავდა წაყვანილი ინგლისიდან ერთ-ერთ სახიკლეში და იქვე იმდროინდელი ქვეყნის პრეზიდენტიც იყო იქ რა. აი მე რო აი ეს არის საქართველოს სახე, რა აი აქ მე ვზივარ, ჩვეულებრივი აბსოლუტურად არაფრით გამორჩეული ღარიბი ადამიანი, მაგრამ გვერდზე პრეზიდენტიც და მეთქე ხა ალავერსაც გადმოვა აქ. ყველა ბიზნესი თავისი დაწერილი თუ დაუწერილი წესებით მუშაობს. ონორესაც აქვს თავისი 10 მცნება პლუს კიდევ 1-2 და ბოლომდე მათი ერთგული რჩებიან. სტანდარტული 10 მცნება ხო იცი, კიდე რაღაცები ემატება რესტორნის ამბავში, რომ ადამიანს სულ არ ისე უნდა მოიქცე, როგორც შენ გინდა რომ გექცეოდნე. ისეთ საჭველი უნდა გაყიდო, რომელიც ზუსტად იცი, რომ ძალიან კარგია და ამას ვიცავთ ბოლომდე. აქ არ უნდა ვიხმაროთ, იმიტომ რომ ხალხი მუშაობს. შემდეგი ნაბიჯი მეორე სართულის ათვისება იყო, სადაც თითქმის 80% სამუშაო სივრცეა. იგივე სტანდარტით, სადა, სუფთა და ლოფტი და შესაბამის მოთხოვნებზე მორგება. პრინციპი ერთი ბიზნესი მეორე სამუშაოებს კარგად გათვლილი აღმოჩნდა. რაღაც სასარგებლო იდეებს ერთად აჯგუფებენ, იქიდან კიდე გამოხშირა და ბოლოს უკვე როცა დათვლი რის თავი გაქვს, კრედიტების საშუალებას გაძლევს, რისი კეთება შეგილია, მე ეს გერი რჩება. ასე აღმოჩნდა, რომ დაბლა რესტორანია, აქეთ ბარია, აქეთ ქოვორკინგია. ეგაა ჩვენი მიზანი, რომ ადამიანი მაქსიმალურად მედროს ატარებდეს აქ. აქ ჭამოს, აქ იმუშაოს, აქ გაერთოს და დასაძიმებლად წავიდეს სახლში. ონორეს სერიოზული გეგმები ამჯერად უკვე საქართველოს გარეთ აქვს. ამ ზოგადი ინფორმაციის გარდა პასუხი ჟურნალისტიკაში ყველაზე ხშირად მოსმენადი სიტყვებია. ონორე გადის საზღვარგარეთ, ექსპორტდება და ამ ყველაფერს გავიგებთ დროთა განმავლობაში. ვერ გეტყვით მაგრამ დეტალებს, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას და არ გამოგაპარეთ. სანამ მოვლენები განვითარდება, დოკუმენტურ ფილმზეც ფიქრობს. დღემდე ეს იზრება პირდაპირი ეთერი. ამიტომაც ისევე მცოდნების გაერთიანებას იწყებს, რაც დააგროვა. სამზარეულო და ტელევიზია. ეს მარტო სამოყვარულო ცოდნა არ არის. თავის დროზე რამდენიმე ქვეყნის კულინარიულ სასწავლებელშიც მოუწია ყოფნა. მანავე კი თავისი კამერით ყველგან არის, სადაც კი რამე ხდება. ფოტოგრაფიაშიც აქვს საყვარელი მიმართულება, ინტერიერი, არქიტექტურა. წლების წინ როცა Airbnb-ზე მუშაობა დაიწყო, დაჯდა და ისწავლა. ჯამში 3000-ზე მეტი სახლი და ბინა ექნება გადაღებული. ახლაც ისე მოხდა, რომ საქმიანების ერთ-ერთი ძველი გმირის, არქიტექტორ ნიკალეკვეიშვილის დაპროექტებულ სახსიღებს. ეს თანამშრომლობა დიდი ხანია გრძელდება. ეს ყველაფერი დავჯექი და დიდი ხანი ვისწავლე. იმიტომ რომ Airbnb-მ ამიყვანა ოდესღაც ფოტოგრაფად და ერთი 8 წელი მაგათთან ვმუშავე და მათ მასწავლეს საერთოდ ცალკე დისციპლინაა ფოტოგრაფიაში. აი ჩემ ცოდნას რაღაცნაირად ვუფონდა ამ კამერის იმას, ამასობაში ჩემი ლიზა ჩაიწია. ხო და მიყვარს არქიტექტურა, მიყვარს ინტერიერის დიზაინი, მიყვარს ობიექტების დიზაინი და ვემსახურები ჩემი კამერით ქართული არქიტექტურის და ინტერიერის განვითარებას და ტურიზმის. იმიტომ რომ Airbnb-ის ფარგლებში ალბათ 1-3000-ზე მეტი სახლი მაქვს გადაღებული. ბიზნესმენად თუ გზნობ თავს მეთქი და კიო, რაღაცეებში შევისხუტეო. ეს კი იმან განაპირობა, რომ პასუხისგებელია ბევრი ადამიანის წინაშე. ბიზნეს თავისი შეზღუდვები და წესები აქვს. არანაირი ვალდებულება რო არ გაქვს, რაც გინდა იტყვი. ხა ვერა. იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ცუდი ჯაჭვები გამოიწვიოს და ბევრი ადამიანის ისა დამოკიდებული შენზე უკვე რა. მის ფოტოებში ისევე როგორც ურთიერთობაში ზედმეტი არაფერია. არანაირი მარკეტინგული ხრიკი, მწვადი მწვადია, ქაბაბი ქაბაბი, სახლი სახლია. კლიენტს ის უნდა დაახვედრო, რაც არის, შელამაზების გარეშე. რაც ბიზნესშია, სტაბილურობის ფასი სხვანაირად გაიგო. ეს ყოფილა კეთილდღეობის საწინდარიო. აქ კი აუცილებლად გაგახსენდებათ შევარდაძის დროინდელი სლოგანი: სტაბილურობიდან კეთილდღეობისაკენ. თითოეულ რყევას ბიზნესი სხვანაირად განიცდის. იცის, რომ რისკი საჭიროა. ისიც იცის, რომ ყველაფერი საბოლოოდ რუტინაში გადადის. დარწმუნებულია, რომ ონორეს სულაც არ არის მისი ბოლო ადგილი. იმაშიც დარწმუნებულია, რომ არც ონორესთვის არ არის თბილისი ბოლო წერტილი.